დღემდე დღეს დავიწყებ თამაშს ქართულ ჯეტიახუთის სერვერზე სახელად ედროპ 5. კი უმეტესობას გეცოდინებათ ედროპ სახელი ჩემს სარსზე, იმიტომ რომ ედროპზე თამაში დავიწყე ჩემი არხი, იმიტომ რომ ადრე ვიღებდი ჯეტია სამს და დღევანდელ დღეს არის 2 ივნისი, გამოუშვეს ჯეტიახუთში სერვერი და ძალიან საინტერესო გამოიყურება და არ ვიცი, ედროპდან ყოველთვის ხარისხი მესმოდა და დღევანდელ დღესაც იგივეს ვიგრძნობ ალბათ. მისაც რომ ესე იგი თქვენთან ერთად მესწავლა თამაში და დამიწყოს ყველაფერი ერთად გვეთამაშა ერთ სიტყვით, რეგისტრაციასაც თქვენთან ერთად გავური და ასევე გასწავლით თუ როგორ უნდა ჩაიწეროთ და ასე შემდეგ ის რაღაცები, როგორ უნდა დააყენოთ და ითამაშოთ ჩემთან ერთად სერვერზე. ძალიან სარგებლო ინტროსა, თუნდაც რომ შევხვიდეთ თამაში და ითამაშოთ ჯეტია 5, რა თქმა უნდა კონდეთ ჯეტია 5 და ასევე აღწერაში არის ტუტორიალი, რომელიც უნდა გაიმეოროთ და ხო, შეგეძლოთ შემდეგ ამ სერვერზე შემოსვლა. ჩათქვით და ის ვისაც გაინტერესებს შემოხვალ სერვერზე. პირველ რიგში ესე იგი ჩვეულებრივ უნდა დავრეგისტრირდეთ, შევყვანოთ ლოგინი, ელფოს და პაროლი, გავიმეორებთ პაროლი და უნდა შევყვანოთ ჩვენი პრომოკოდი. და ჩემი პრომოკოდი იქნება Nemsis, უბრალოდ პატარა ასოები, მეტი არაფერი. შემდეგ ესე იგი გავაკეთებთ accounts და გადავალთ ესე იგი აი ამ მენიუზე, სადაც ესე იგი შეგვიძლია შევცვალოთ ჩვენი პერსონაჟის გარეგნობა. ამას ძალიან დიდ დროს დავთმო, ამიტომ ცოტაღაში დაგიბრუნდებით. Approximately 10 hours later. ველანაირ დასოდე, როგორც შემეძლო რომ გამიკეთებინ. რაღაც მაგვარი მაინც ჩემ პერსონაჟს, მაგრამ ნუ კაი, რაც არის არის რა. ესე იგი, როცა მორჩებით ამ ყველაფერს, რომელზეც საჭიროდებათ ალბათ 3 დღე თუ თემო არ ხართ. ჩოლობრიოდ ესე იგი აქ დაწერთ თქვენ სახელს და მეორე გვარს და ჩოლობრიოდ გეყოლობთ ეს პერსონაჟი, ჩააცმოთ ტანსაცმოს და ასე შემდეგ. დაწობით აი აქ. ნუ შეგიძლიათ ასე აქაც დააჭიროთ, რომ სხვა პერსონაჟი შეგნოთ, მაგრამ მე უკვე აქ გაკეთებული მაქვს. და აქ ესე იგი შემდეგ აი აქ დააწყობთ შექმნას და გაკეთება თქვენი პერსონაჟი. ესაც ესე იგი გავჩდი ახლა მე უკვე, სად ვიმყოფები არ ვიცი. ეგ არის, კაი. დასწყისისთვის ეს არის დამატებითი სამუშაოები, რაც შეგიძლიათ, სადაც გინდათ რომ იმუშაოთ, ძალიან ბევრი არის და ვეცდები ესე იგი რამოდენიმე მაინც განახოთ. ელექტრიკოსი, გაზონის პრეჭავი, რავი, ძალიან ბევრი რაღაცა არის და დავიწყოთ ალბათ ყველაზე პირველი, რომელიც არის ელექტრიკოსი, როგორც ვთქვი, ხო, ერთ-ერთი საწყის პროფესია ახლა ჩამოსულ მოქალაქეებისათვის. და ვარემონტებთ ესე იგი ელექტროენერგიას. კაი, დავაწყოთ ესე იგი რუგაზე ჩვენებას. ეხლა ესე იგი მიჩვენებს თუ სად არის ჩვენი ეს ელექტროენერგიის გამგეთებელი. კარგი, ესე იგი პირველ რიგში რომ მივიდეთ მანდ, უნდა მოვიდეთ ესე იგი აი აქ, ჯერჯერობით მოდით აქ, რადგან არის ესე იგი quest სისტემა. ამ quest სისტემაში უნდა შეასრულოთ რაღაც დავალებები. შეგიძლიათ ეს წაიკითხოთ, არ ვიცი როგორც გნებავთ და ხო, შეგიძლიათ შეასრულოთ ეს დავალებები და ეს დავალებები გაძლევენ ლეველებსაც და თანხასაც თუ არ ვცდები. ძალიან ბევრი მანქანა არის აქ და ანუ რომ მოიპარო ვიღაც მანქანა, არ შემილია ჩანდა. ასე გაითვალისწინეთ რომ რუსულად რაც ნახეთ, რაღაც ტექსტები რაც ეწერა, შეგიძლიათ გამოსწორდება, ესე ვთქვათ, გამოსწორებადია 2 დღეში გადაათარგმნინა და ასე შემდეგ. ხო, მაგას აღარ მიახცევთ ყურადღება. აი ესე იგი უნდა მიხვიდეთ აი ამ ადგილას, დააწვეთ ეს და შეგვიძლია მანქანა ვიქირაოთ. ესე იგი, ანუ ძალიან ზურიანიც არ მინდა, მოდი იყოს ბროისო. ვიქირაობა. კაი, ესე იგი და შეგვიძლია ავირჩიოთ ჩვენი მანქანის სფერი. რამდენი ხნით მინდა, ხო? ეგ არის. ეხლა მომცებს მანქანას. მენ წარმატებით, ალბათ ესაა ჩემი მანქანა, როგორც ვთქვი. კი, ჩემი მანქანა ეს ტაპოსფერი. ოკეი, ჩავჯდოთ ახლა და ეი, ესა ჩვენი მანქანა, არ ვიცი რამდენი ხნით ვიქირავე, მგონი 1 საათი ზუსტად არ ვიცი. ბთი არის, როგორც ვთქვი, მანქანის დაკოქვა. ოკეი. კაი, ეგ არის, ესა ჩვენი პირველი მანქანა, რომელიც ვიქირავე სერვერზე. სტაპილსფერი და შავი, ანუ ზუსტად ჩემი არქისფერები არის. კაი, ესე იგი, როგორც ნახეთ, დასაწყისში ელექტრიკოსი სამი. ოო, ვაიმე. გადავჭი რაღაცნაირად. ელექტრიკოსი სამსახურებელს ნახეთ, შეგვიძლია ესე იგი რუკას დავხედოთ ქვევით მარცხნივ და ვხედავთ რომ მონიშნული არის რაღაც ადგილი და ზუსტად ადგილი არის ესე იგი ელექტრიკოსის. ძალიან დიდი ხანი არ მითამაშია ჯეტი 5 და სხვათა შორის პირველად ვთამაშობ როლპლეის ჯეტი 5-ში და იმედია ესე იგი გამოდგება, ესე რომ ვთქვათ, ჩემთვის ედროპის სერვერი, ანუ საწესი ის როა, რა ქვია, როლპლეის მოთამაშე. რა თქმა უნდა, ესე იგი სამში მითამაშია ბევრად, ხო, კონკრეტული RP სერვერებზე და სტრატეგიებზე, მაგრამ ხო, ჯეტი 5 ანუ იგივე თემატიკა არის, მაგრამ მაინც ცოტა განსხვავება არის ამ რაღაცას შორის, რადგან თავი სად ჯეტი 5 და სად სამის გრაფიკა და ასე შემდეგ, ხო. აი ერთი ტიპი მუშაობს ავტობუსზე და თავი გადაყავს ასეთ საღამოს პერიოდში და ფულს შოულობს. ხო, ესე უნდა იწვალოთ რა, რაღაც თანხები რომ შემოგივიდეთ, როგორც ზეურ ცხოვრებაში, აიდე. კაი, და მოვედით მე მგონი ჩვენს ელექტრიკოსის სამსახურზე. ესე იგი ახლა თორსები უნდა გავთიშო მანქანა. ესე გადმოვიდეთ და მე მგონი ვერავინ არ შეშლება. თუ მანქანა დაკვილი არ არის. ამიტომ არ უნდა იყოს დაკვილი თქვენ მანქანა, რომ ვიღაცამ არ მოქვაროს. კაი, გამარჯობა, ეს ვინა? რაიან დელსონ, რა შევიძმა? გამარჯობა, გამოცვლა. თქვენ არ მუშაობთ დასაქმება შელომერიაში. აჰ, მე სუდა მოიწდა ხო? ანუ აქაც იგივენაირად არის. ხო, ანუ აქ თუ მინდა რომ მიმუშაო, უნდა წავიდე ჯემერიაში, რომ იქ ავირჩიო რომ ელექტრიკოსი მინდა რომ გავხდე. და ხო, მაგისათვის მერიას ათარი ხა ეგ არ ვიცი. ხო, ასეთ სიტუაციებში ძირითადად ხსნი ხოლმე ტელეფონს, ნახოთ რა ხდება. ოუ, ნახეთ რა მაგრა გამოიყურება. ედროპ 5 და რეკვა, აუ რა
რა მაგარია, ძალიან კარგი გამოიყურება. ჩემს პირველია ესეთი ის რა ქვია, სისტემა ტელეფონის ვიდეო თამაში. აქსი, აუქციონის საჩუქარი, ტინდერი, what the hey, okay, hello. სისვა. იო. ტემპერატურასაც საჩვენებს. კაი, ჩვენ გვინდოდა ესე იგი ტრანსპორტი, არ GPS, okay. ახლა ნაურჩიოთ სახელმწიფო დაფრაქციები ალბათ. City Hall, ეს გვინდა ზუსტად და წინ. ახლა როგორც თქვი, ესე გამრაცებს გადათარგმნიან ძალიან მალე City Hall დაგენი არ ექმნება, ალბათ არ ექმნება ჩვეულებრივად მერია და ასე შემდეგ. ხო, ესე იგი ახლა წავიდეთ ჯერჯერობით მერიაში, მოვეწყოთ, გავესაუბროთ მერს, თუ რავი მომუშავებს, ვინც იქნება მან და ჩვენ შემდეგ გავხდებით ელექტრიკოსები. ასევე ესე იგი ინვენტარის სისტემა ძალიან კარგი აქვს, ეგ გავიგე. აა და ეს არის ჩემი გეორწამი. შემიძლია ეხლავე ჩავიცვა, აი გადავიცვა. ხო, მომცავ იმ მემეს. დემ, ნახეთ რა მაგარია. და ხო, ან ძალიან ბევრი რაღაცა არის. ანუ 5-ი 4 არის, მომცავ წამი. 4 იყო, მაგრამ ანუ არა, 5 იყო ანიმაცია. შემიძლია ავირჩიო, რომელი ანიმაცია მე დავაკეთო. აი მაგალითად, შევიდეთ რა მაგარია ჩანსთან, რომელი ისინი როგორ გამოიყურება ცეკვა. დააობდა ჩავსვათ პირველში მაგალითად. ეხლა უნდა დავაწვე U და 1, ანუ U-ზე უნდა მეჭიროს და შემდეგ იმ ციფრს რამდენი რომელშიც ჩავსვიეს. U და 1 ერთად. ძალიან მაგარია. და კაი, on space უნდა დავწვე ერთხელ ან ორჯერ რომ გამოსორდეს ჩვენი ანიმაცია გაჩერდეს. ძალიან ბევრი რაღაცა არის ჩემთვის ეს ყველაფერი რომ მეხეთქება სახეში, მაგრამ აი ნენელა ავითვისებ არა პრობლემა. კაი, მერია არის აქ. Okay, გამარჯობა. ეხა ესე იგი ნორმალურად მივაყენოთ მანქანა. იცავენ წესებს და ასე შემდეგ, მაგრამ აიც, კაი. რაც თავარია, გავდი შემანქანა, რომ აღარავინ არ მომპაროს. კაი, გამარჯობა. ელექტრიკოსი მინდა გავხდე. სალამი. ეს უნდა დავწვეთ. კაი, ესე იგი ორი სამსახური შემელია მქონდეს. ელექტრიკოსი და გაზონის მკრეჭავი. უნდა ღირდა რა მაგარი. კაი, და ესენი შემდეგ დროთა განმავლობაში გაგეხსნებათ რა, level zone-ზე გადახვიდეთ. და გახსნილია და დაკეტილია შეიძლება, ხო, ეს ხო თავის საოდრებს გამიხსნებოდა რაღაც. კაი, მოდი ავირჩიოთ ელექტრიკოსი, ეს ასე. ეხა გამოვალთ აქ ჩვეულებრივად და მივალთ ესე იგი ჩვენს იმ დაწესებულებაში აცნა. აა, ეს ნაცნობი ყველას აქ. მე კიდე გამიხარდა მეთქი მარტო მეკო. კაი, ანუ ესე იგი ეხა უნდა წავიდეთ ჩვენს რავი უკან, სადაც მინდოდა. თავის საერთშია? მე მგონი თავის საერთშია, სადაც მინდოდა წასვლა. ეს და უცნაურია შემეშინ. ასე ტაბზეც არის მთავარი ღილაკები, რომელიც შეგიძლიათ დააბაინდოთ, ესე რომ ვთქვათ, ანიმაციები და რაღაცები. კაი, გადმოვიდეთ ახლა ჩვენ. ახლა მაინც დავიწყოთ ასეთ მუშაობას, იმედი მაქვს. სალამი, დაგიბრუნდი რაიან. ცოტა ინდრიუტაიც გავხარ მაგ მაინც. სა ეგ არის. ა მოიცა? ეგა, ჩავისვით ანსაცმენ, ნახეთ რა მაგარია. ჩვეულებრივად ესე იგი, ანუ თუ სამში კლიენტ სკინი იცვლებოდა, აქ ჩვეულებრივად გაქვთ ის სკინი, რაც კონდრატ და ხარტ. და უბრალოდ ანსაცმას გაცმევენ რა, ძალიან ძალიან მაგარია. კაი. ეხა ესე იგი, ქვევით რუკაზე გამოჩდება, სადმა მივიდეთ, ესე. და ვიწყებთ მუშაობას. ოკეი. ა პლუს $20 არის თვითონ იმაზე? აი ესე 1770 მაქვს, ხო? მივიდეთ ახლა გავაკეთოთ რაღაც. ნახოთ რამდენი დამიჩნდება. თუ რომ როცა გამოვა სამსახური და მაშინ მეჭდება ეს. ეგრევე გიჩდება. ოკეი, კაი. ანუ ესე იგი ყოველ ელექტრიკოსის წითელ რაღაცაზე როცა მიხვალთ, შეგეძლოთ $20 იშოვოთ, რაც ხო, არ არის ცუდი მე მგონი, იმიტომ რომ თვითონ ეკონომიკა ისე აქვს გათვლილი, რომ აი მილიარდები ტრილიონები არ ქონდეთ რა ადამიანებს და ცოტა საინტერესოდ იყოს გათვლილი ეს ყველაფერი. ამასთანავე მწვანე ზონაა, რომ რამე ვერ მოკლავენ და ასე შემდეგ. აი და სიტყვას მორჩით ახლა სამსახურს, უნდა დაუბრუნდეთ ისევ აქ. გამოიცვალოთ ტანსაცმელი და ესეც ჩვეულებრივად დაგვიჯდება ის თანხა რაც ხონდა და ასე შემდეგ. და ხო, ამასთანავე შეგვეძლო ესე იგი გავაგზავნოთ ჩვენი საქმიანობა, რავი, რისთვისაც ვიმუშავებ და ასე შემდეგ. ახლა წავალ ესე იგი მერიაში, შევამოწმოთ ისე იგი როგორი არის გაზონის პრეჭავიც. ცოტა ისე GPS-ი, სახელმწიფო ფრაქციები და City Mall-ი. ეგ არის. წავედი. ამასთანავე ესე იგი ზინც ცოტა არ იყოს მაკდება და მაკდება. Ну კიდევ მაგ ბევრი გამომადგება. არ ვიცი ესე იგი როცა ქირავ ამ მანქანებს რამდენსაც იქირავ, ალბათ бенზინზეა ხო, რამდენ бенზინსაც იქირავ, იმდენ ხანი ივლიდა. თუ დროზეა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ხო, ოკეი, რო რამე გვა. ეგ მოვედით. ანუ ესე იგი აქ როცა გვაქვს სამსახური, შეგვიძლია დავასრულოთ და გადავიდეთ მერე გაზონის კრეჭავი. ორია შემიძლია ერთად? არა, როგორ ჩანს, მარტო ერთი უნდა გქონდეს. ოკეი, აი დავიწყოთ ესე იგი გაზონის კრეჭავი. ოკეი, ჩემ მანქანა ცოტა აშლოდ გამოიყურება, მაგრამ არა უშავს. და რა ვიცი, ესე იგი თუმინათ რომ ვიდეოები შემოგთავაზოთ ან სტრიმები ამ თამაშზე, ძალიან საინტერესო, რადგან შეიძლება შენი ბიზნესი ქონდეს ასეთ რაღაცეები და რავი, ეგეთ რაღაცები ძალიან მიზიდოს, ძალიან საინტერესო არის. რავი, გლიჯეთ ლაიქს და ასევე ხო, შემოდეთ სერვერზე და არი დაუჭიროთ ესე იგი რა ვთქვათ, ჩვენს დეველოპერებს, ედრაპსი რომ გააგზავნოთ მათ სერვერის აპდეითები და ასე შემდეგ. კაი, მივედით ესე იგი ჩვენს NPC-სთან და დავაწვეთ ეს ისევ და ისევ. უნდა ვიქირავოთ ამასთანავე ჩვენი land mover-ი, რაც ქვია. დავწერთ ქირაობას, ისო სტაფლსფერი ავიღოთ და თქვენ უკვე ქირავთ ტრანსპორტს. აა, ეს ყავს. და არ შემიძლია ხარო ვიქირავო. ოკეი. და რა მაგარია, მესეჯად რომ მოგდის რომ
არ შეგელია. კაი, მაშინ ესე იგი თუ შევალ მე მაგალითად ტრანსპორტში, დავაწვევი ამას და შემიძლია დროის ხან აუ რა მაგარია. რუკაზე მიჩვენებს სად შეიძლება იყოს ჩემი მანქანა თუ დამეკარგა. დრო რო გავახანგძლიოთ. ხო, დროზე არის აშკარად. ამასთანავე ქირაობაზე უარის თქმა. ოკეი, კაი, ანუ ესე იგი ქირაობაზე უარის თქმა უნდა გავაკეთო ახლა. უნდა დავადასტუროთ მანქანა გაქრება და მე შემიძლია ესე იგი წესდარიგით ამის ქირაობა, ხო? თქვენ არ გაქვთ C კატეგორიის ლიცენზია, მის აღება შეგიძლიათ პოლიციის დება. აა, ეხა რა უკვე. კაი, ხა ესე იგი, კლავი კლასიკურად ალბათ. დავაწვევი აქ, მე ტაქსი და შეკვეთა. რავი, დავალოდოთ, აბა, ზარის მიღება თუ დამირეკავენ. აა და დაიწერო, რომ ორი მძღოლი არიო, თავისუფალიო. კაი, წავედით, აბა. მინდა წამიყვანე. აა, ესენი არის ტაქსები და გიჩვენებს სად არიან. აუ, ხადობ, რა მაგარია. კაი, მე სად ვიყოფები ორ წამე? აა, ესე იგი ჩვენ აქ ვართ, ყვითლად აწერია რა, სადაც გამოვიძახე ტაქსი. და ეს არის ეს ერთ-ერთი ტაქსი, რომელიც ჩემთან მოდის, როგორც წვდები, ხო? აუ, ძალიან მაგარი, თავი რეორცხობაში მგონი მართლა, ესე ვაკვირდები ხოლმე რუკაზე. როდის მომა ჩემი ტაქსისტი? კაი, ზუსტად ჩემს კი მოდის. იმედი მაქვს. აუ, შემთხვევით გამოვედი იმიდან, ორი წამი, თავიდან, არა, არ წავიდეს ის ტაქსისტი. ეგარი, მოვიდა. კაი, დავჯდეთ ორ წამი. ეგა ოკეი, კაი, ხა შემიძლია ავირჩიო სად წამიყვანოს. თუ მარშრუტი ძღოლი გავგზავნოთ, დადეთ ნიშანი რუკაზე და დაჭეთ ზის. აა, ოკეი. კაი, ესე იგი, ეხლა მინდა რომ წავიდეთ ჩვენ პოლიციის დეპარტამენტში. აი, სადა პოლიციის დეპარტამენტი ეგა ჩემი? ხო და ესე იგი, ხო ერთ-ერთი გამომწერია, როგორც ხდები, ნემსისი გავჩითეო ჩაჩიზე. ხო და ესე იგი, მაინც რავი გადახედა პოლიციის დეპარტამენტ როგორ გამოიყურება, ეგ მაინც მაინტერესებს. და გამ, ანუ მთველი არის ჩართული, მარცხნივ წერია, რამდენი დოლარი უნდა გადავიხადო. მინუსებში ვარ თუ არა? არა, მინუსებში არ ვარ. ეი, მალე უნდა მივიდე, სწორი გინდას დავიწყე. ბევრი პოლიციელია მგონი აქ, თუ ბევრი ხალხია. აი, ეგ არის. მადლობა დედი. აი, ეხა ესე იგი, ჩვენ მოვედით აქ. ა, პოლიციელი დგას აქ. მე მგონა ჭირდებოდა. ოკეი, ოფიციალურად თანამშრომლებს გამოძახე. კაი, აა, თანამშრომლებს გამოძახოთ დადასტურება. ჩვენ წარმოთებით დაუძახეთ თავისუფალ თანამშრომლებს დაელოდეთ. აა, ოკეი. აა და აქ რო ვიყიდო არავით. აა, ოკეი, ანუ ესე იგი, თურმე აქ კიდე ერთი ოფიცერი რო დგას, ამასთან უნდა მიესულიყავით, ამასთანავე და უნდა დავაწუდოთ, დავაჭიროთ, ესე იგი სატვირთო ტრანსპორტის ის რა ქვია, ღილაქს, მაგრამ ამისათვის დახამჯერდება. აა, რაღაცა გვაკლია. რაღაცა გვაკლია ხა ამ ვიდეოში. აა, მართალი ხარ. ახო, დალაიქეთ ვიდეო. ოკეი, ხედავთ როგორ წავალობ, რომ დალაიქეთ ვიდეო. კაი, ხო, ორი წამით დავაპავზო ვიდეო, რა მოხდა? ეგ ჩემი კითხვა ესა. ეს ამარო დატოვა აქ დაკოკილი მანქანა. აა, შემელია ჩემ დაბა. ხო და ასე ის თუ დააწყობით, აქ არის ყოველდღიური პრიზები, რომელიც შეგიძლიათ იშოვოთ. შაბათს არის ერთი ცალი რაღაც ყოველდღიური кейსი. ესეთ кейსებია, რომელიც შეგიძლიათ იშოვოთ და იშოვოთ, მაგრამ არ უნდა გამოტოვოთ ასენი ყურადღებით უნდა იყოთ და ყოველ კვირას ესეთი გათამაშებები ექნებათ ხოლმე, რომ გათამაშებენ მაგალითად 50 კოინს. და ამაზე ყურადღება გქონდეთ, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან მაგარი რაღაცები მოიგოთ. მაგრამ აქ დავასრულებ ესე იგი დღევანდელ ვიდეოს, ძალიან საინტერესო ჩანს, ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ამ თამაშს და იმედი მაქვს, ესე იგი კარგად განვითარდება. თქვენთ რომ ესე იგი სტრიმები შემოგთავაზოთ ამ სერვერზე, რადგან ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი და ლეობსაც უნდა გადავიდე. ავსა და ამიტომ ლაიქი მაგისათვის. გამოიწერეთ ახლა აქტიურად ზარიავით და ასოციაციას გამომწერზე. დავხოთ ინსტაგრამზე, გადაიცემეთ კონტენტს ჩემს და თქვენ გენსესკის წარმატებას და ბაი.